მთელი დღის განმავლობაში ბევრი რამ ხდება, რაც არ უნდა გამოგრჩეს. ამაზე ჩვენ ზრუნავთ. მომართე რადიო მიმღები 107-ზე, მიიღე საჭირო ინფორმაცია და უსმინე კარგ მუსიკას. სასიამოვნო და სასარგებლო ერთად. მთელი დღის განმავლობაში. გადაცემაში მთელი დღე. აი, მოგესალმებით. მე კლავ დაგიბრუნდით 15:17-ზე ჩემო ძვირფასო რადიო მსმენელებო და ეს არის რუბრიკა სტუმარი. ჩემო რადიო მსმენელებმა, ერთგულმა რადიო მსმენელებმა კარგად იციან, რომ ამ რუბრიკაში მე მარტო არა ვარ და ვარ სტუმრებთან ერთად სტუდიაში. ქუთაისში რომ მრავლად გყავს ნიჭიერი, წარმატებული და მოტივირებული მოსწავლე ახალგაზრდები, ამის შესახებ ჩვენ არა ერთხელ გვსმენია და ჩვენ ყოველთვის ვეცდებით მათ წარმოჩენას და საზოგადოებისთვის გაცნობას. სწორედ ასეთი ახალგაზრდები მყავს დღეს მოწვეული ეთერში. ახლავე მოგახსენეთ თუ რას ეხება მათი წარმატება. ნიკო ფიროსმანის გარდაცვალებიდან 100 წლის საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მიერ საქართველოს ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებების მოსწავლეებისთვის ჩატარდა ანიმაციების კონკურსი „გასაცოცხლებული სურათები“. კონკურსში მონაწილეობა მიიღეს 17 კლასიდან 12 კლასამდე მოსწავლეებმა, რომლებმაც სხვადასხვა კატეგორიაში გაიმარჯვეს. მეორე ასაკობრივ კატეგორიაში პირველი ადგილი ქუთაისის 31 საჯარო სკოლის 11 კლასის მოსწავლე კობა სინაურიძემ დაიკავა. მეორე ადგილი კი ქუთაისის 14 საჯარო სკოლის 10 კლასის მოსწავლეებმა მარიამ კიკნაძემ და ნათია ბუხრაშვილმა დაიკავეს. ახლა კი მივესალმები მათ. მოგესალმებით. გამარჯობა. ახალგაზრდებო. მომესალმეთ, თუ შეიძლება. მომესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის და რომ დრო გამონახეთ ჩვენთან გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორ ახართ? პირველ რიგში გილოცავთ ამ შესანიშნავ წარმატებას. მადლობა. დიდი მადლობა. აჰა. მოდი დავიწყოთ უშუალოდ კონკურსზე საუბარი. რა იყო კონკურსის პირობები? ვუთხრათ ჩვენს რადიო მსმენელებს, რა იყო მოთხოვნები და რა უნდა დაგეკმაყოფილებინათ, რა უნდა გეჩვენებინათ ამ პატარა არაჩვეულებრივ ვიდეო რგოლებში. ნათიას თუ შეუძლია ამის შესახებ რომ გვიამბოს? ანუ პირველად როცა მივედით სკოლაში გვითხრეს რომ იყო კონკურსი ნიკო ფიროსმანაშვილის გარდაცვალების 100 წლის თავზე. თავიდან არ ვიცოდით რა უნდა გაუკეთებინა და აგვიხსნეს ესე და ესე იყო კონკურსი. და შევეცადეთ უბრალოდ გავაკეთებინა მაქსიმალური ჩვენი და გავაკეთეთ ანიმაცია ნიკო ფიროსმანაშვილზე ნახატების და ასე შემდეგ და მოგვეხმარა რა თქმა უნდა მასწავლებლების და ასე შემდეგ. ანუ არ ვიცოდით თუ ესე საერთოდ გავიმარჯვებით და რაღაც არ მოველოდით საერთოდ და სასიხარულო ამბავიყო. დამდილად. და შენ ნათია და ასევე მარიამი ერთდროულად მუშაობდით. როგორ შეაჯერეთ იდეები? როგორ იყო მუშაობის პროცესი? ზოგადად იდეები ბევრი ჰქონდა დასაწყისშიც და განვითარების პროცესშიც, მაგრამ ვეცადეთ რა შეიძლება მარტივად აღსახვიქმე რომ ყოფილიყო ესეთი გაგუკეთებია. და შევჯერდით რომ გაგუკეთებია პატარ-პატარა მიმოხილვა, პატარ-პატარა ეპიზოდები აგვიღო ნიკო ფიროსმანის ცხოვრებიდან, რომელიც ალბათ ყველასთვის ცნობილი იქნებოდა და ჩვენ ჩაგვერთ ამაში. კონკრეტულად გადავწყვიტეთ, რომ მის თვისებებზე გაგვემახვილებია ყვადობა, როგორც იყო ჭარბი ალკოჰოლის მიღება. ბოთლი ხშირა დომინირებს თქვენს ვიდეო რგოლებში, მე ნანახი მაქვს ეს ღვინის ბოთლი, რომელიც წითელი ღვინის ბოთლი, რომელიც მის ცხოვრებასთან ერთად ნელა იცლებოდა. და მთავარი თემა ეს იყო და ამის გადმოცემა გვინდოდა. რომ მისი ერთ-ერთი მხარე დაგვენახებია. და არის ძალიან სევდიანი ეს ვიდეო რგოლები. Ну, რა თქმა უნდა, ფიროსმანზეა და არაჩვეულებრივად არის ხასიათი გადმოცემული. ახლა თუ შეიძლება შეკითხვით გადავიდე კობასთან, რომელიც არის პირველი ადგილის მფლობელი. პირველად გააცოცხლე კობა ნახატები. კი ბატონო, ჩემი პირველიც დაიყო ეს და შეპომისად
ცხოვრებაში პირველად მოხდა ის, რომ გააცოცხლნენ ნახატები. ჩემთვის ეს ძალიან ისეთი არის ფანტასტიკური, როგორ ხდება, არ ვიცი, ნახატების გაცოცხლება. რა კრიტერიუმებით შეირჩა ბავშვები, ვინც კომპიუტერულ პროგრამებში ერკვეოდა, თან ხატავდა, თუ თქვენივე ინიციატივით და თქვენივე სურვილით მიიღეთ მონაწილეობა? ვინამაც გამოხატა ინიციატივა, ყველამ მიიღო მონაწილეობა ამ კონკურსში, თან მარტო კომპიუტერით არა, ზოგმა ფრომასტერებით გააკეთა, ზოგმა პლასტერინგით და ყველანაირი საშუალება იყო, რომ ეს ანიმაციური ფილმი გაგვეკეთებია. მაგრამ მე ვიცი, შენი თავმდაბლობიდან გამომდინარე, შენ ძალიან ბევრი დაძალების შემდეგ მიიღე მონაწილეობა ამ კონკურსში, არის თუ არა ეს სიმართლე? კი ბატონო. არ გსურდა ხო მონაწილეობის მიღება? ხო, შემეზარა. შეგეზარა ხო? მეთქი იტყვით, რომ არ ვიყავი ჩემს ძალებში დარწმუნებული და ამ დროს პირველი ადგილი აიღე შენს არმაცო. ხო, მოულოდნელი იყო ჩემთვის სრულიად, არც კი წარმომედგენდი, რომ ასე მოხდებოდა. ძალიან მომეწონა ასევე შენი ვიდეოც, მომეწონა მუსიკა, ეს შენი იდეით დადევი, ნინო ქათამაძის მუსიკაა. კი ბატონო, ხო. ლურჯი ალბომიდან, ხო, კი. და მითხარი, ამიხსენი, აი ბოლო კადრი ძალიან მომწონს მარგარიტას, რომ რაღაც პირიდან გადმოსდის, მეგონი შავი ფრინველი. კი ბატონო, ყველას ეგონა რომ წვერები იყო, მაგრამ ზიან შარ მქონდა წვერი, ანუ პირი გააღო და თითქოს შავი სიტყვა გამოვიდა უარის თქმის სიმბოლოდ, თუმ ფრინველი გამოფრინდა უარი რომ უთხრას ეს სიყვარულზე და დაიწუნა ამის. და ეს სიმბოლოებთან მუშაობა, ესეთი კრეატიული იდეები საიდან, ესე უცებ მოვიდა შენში, თუ მანამდე მუშაობდი რამე შემოქმედებითა? არა არა, რაც დავიწყე ეგრევე წავყევი და რაც მომამაც გამახსენა და რაც მომაფიქცა, იმითი გავაკეთე სულა. მანამდე არ ხატავდი მე მგონი იმდენად პროფესიონალურად, უფრო მოყვარული ხარ ხო? შემეძლო იმას ხატავდი, არ ვარჯიშობდი რას. გილოცავ პირველ ადგილს, არა ჩაოლებრივია. გოგონებთან მაქვს ესეთი შეკითხვა, ვინაიდან და რადგანაც თქვენი ვიდეო რგოლები ძალიან დიდ სევდას გადმოსცემს, ასევე თქვენი მუსიკაც ამომხიბვლელია და სიღრმეს და ფიროსმანის ხასიათი ძალიან მკაფიოდ ჩანს, თქვენი დამოკიდებულება მხატვრის მიმართ შეგიძლიათ რომ მითხრათ? აუცილებლად დამოკიდებულება გექნებათ, ისე ჰაერზე ალბათ ხასიათს ვერ შექმნიდით და ვერც მეორე ადგილს ვერ აიღებდით. დიახ, დიდი ხანი ავიცნობდით მას, მაგრამ ესე კონკრეტულად არ გინოდა რაღაც წარმოჩენა მისი, მაგრამ ანუ ვიცოდით რომ ყველას გათვალისწინებული ექნება, თუ რა ის იყო რაღაც დაკავშირებული მარგარიტასთან. Ну ჩვენს ესე თუ ისე გამოგვიდა რომ მარგარიტასთან ერთად წარმოგვეჩინა მისი ცხოვრება, მაგრამ ცოტა სხვა კუთხით რაც ვიცნობდით მას, როგორც მარი მახსენა, იყო თითქმის სულ ნასვამი, მაგრამ არიან ის ადამიანები, რომელსაც გონიათ რომ ნიკო ფიროსმანი არ იყო დაფასებული თავის სიცოცხლეში, მაგრამ არ იყო ეგრე პირიქით, ესე თავის წრეში, ესე ვთქვათ, მას ძალიან ადიდებდნენ რა და დაფასებული ადამიანიც იყო თავის სიცოცხლეში. Ну, ისე ჩვენთვის შეიძლება ის არაფერი არ იყო, მაგრამ მისთვის ერთი ფოცლი ღვინოს ყველაფერი იყო და ყველაფერს გააკეთებდა ამ სკოლას. Да, ყველაზე საინტერესო ჩემთვის ის არის, რომ თითქმის ყველა ნახატი ზუსტად ეს იყო მის საწყის, ეს ერთი ბოთლი ღვინო იყო ყველაფრის საწყისი. ამიტომ შეიძლება ადამიანი არ იყოს ძალიან, ანუ იყოს მსმელი, ქონდეს ცუდი ჩვევები, მაგრამ როდესაც ადამიანი ხელოვანია, შეიძლება ამ ყოველმა ხელით შეუწყოს, თითოეულ ნახატს ერთმანეთს უკავშირდებოდა და მეცადეთ. ხო, გადასვლები ძალიან საინტერესო. აი მარგარიტას ტუჩები მახსოვს თქვენი ვიდეო რგოლიდან. როგორ გადაიცა იმ ყოველებად? ხო, ყოველების ხურცლებად. ყოველების დაჭკრა და ერთ დღეს ნიკო ფიროსმანიშვილის ცხოვრება დასრულდა. ჩან კარგი ახსნა, დიდი მადლობა. რამდენი ხანი მუშაობდით გოგონებო? 5 დღე. 5 დღე. შენ კობა? 2 დღე. 2 დღეში გამოაცხო პირველი ადგილის ვიდეორგული. ის მარიცა ხელით შეგვესრულებია, დაგვეხატა და შემდეგ გაგვეწყო. და რა ვიცი, ცოტა რთული იყო. აი, მომიყევთ დაახლოებით როგორი მუშავეთ? დახატეთ ფანქრით, მე მგონი თუ? კი. ფორცად ხატავდით ფანქრით, შემდეგ აკრილით ვაფერადებდით და გადავუღეთ შემდეგ სკანერით ფოტოები და მომეკერთ ავაწყეთ. სამწუხაროდ კომპიუტერ ტექნიკაში მძიმე ვერ ვკავდით. დაგეხმარნენ ალბათ ამ ტექნიკური მხარეს. მაგიტო გამოვიდა ცოტა
მაგას უძებნით ხარვეზად, რომ ცოტა ვერ გავმართეთ, რადგან შეიძლება და კომპიუტერად გავკეთებია და ცოტა უკეთესი ყოფილიყო. თუ დავუმატებდით იმ შესაძლებლობებსაც გვაქვს, მაგრამ ნუ ჩვენ მაგზენი ну техникур харос თქვენ უძებნით მაგრამ ასე თუ ისე განვითარდეთ და ცოტა დახვეწეთ ჩემეზე ძალიან გამოგვადგენთ მაგრამ მეორე ადგილი არის ეს მთელ საქართველოში დიდ მადლობას უხდით ყველა იმ ორგანიზატორს რომელსაც ხელი შეუწყო პროექტის განხორციელებას რადგან მართლა მნიშვნელოვანია და მე მოუწოდებდი ყველას რომ ჩაერთოს ასეთ კონკურსებში რადგან ჩვენ ძალიან დიდი გამოცდილება მივიღეთ ძალიან დიდი სტიმულია ძალიან დიდი სტიმული და პრიზები აიღეთ ავიღეთ დიპლომი და ასევე ფულადი ჯილდოც როგორც ჩვენ ავიღეთ 6-ლარიანი ვაუჩერი კომპიუტერული ტექნიკის და აქსესუარების მაღაზიაში. კობა, შენი პრიზები შესახებაც გვაინტერესებს. ო, მეც ვაუჩერი ავიღე 7-ლარიანი და სიგელი რა თქმა უნდა. გიოცოთ, არა ჩაულებრივია. პირველ რიგში ეს არის წარმატება და შემდეგ ფულადი პრიზი, ესეც გასახარია რა თქმა უნდა. თბილისში იყო ხო დაჯილდოება? კი, განათლების სამინისტროში ხო? განაცხადებს მეცნიერებს და როგორც მახსოვს მესამე ადგილის და ძალიან გამხარდა რომ მინისტრმა დაგვაჯილდოვა ჩვენთვის დიდი პატივი იყო და გაგიხარდათ მასთან კონტაქტი მოგეწონათ? კი, სასეუნო იყო, როდესაც ასეთი პიროვნება თავად გადმოგცემს და კეთ რა თქმა უნდა, მეც რო ვიყო სკოლის მოსწავლე ძალიან დიდ სიხარულს მომენიჭებდა ეს ამბავი. მარიამ, შენთვის პირველი იყო, კობასთვისაც პირველი იყო ეს ამბავი, მაგრამ გამოცდილი მხატვარი გვყავს აქ ჩვენ ნათია ბუხრაშვილი. ნათია, შენი წარმატებების შესახებ ახლა ძალიან თამდაბალი გოგოს ჩანხარ ასევე როგორც დანარჩენები, მაგრამ აინტერესებს ჩვენს რადიო მსმენელებს თუ რა მიღწევები გქონია და რას ნიშნავდა ეს მორიგი კონკურსი შენთვის? დიახ, მაგრამ მქონია რაღაც წარმატებები, რომელიც ასე როგორც ნიშნავდა ჩემთვის. დავდიოდი სამხატვრო სკოლაში, საიდანაც მივყავდი ესე ვთქვა სხვადასხვა კონკურსებში, მსოფლიოს მასშტაბით თუ საქართველოს მასშტაბით და ორჯერ ავიღე პირველი ადგილი ეს კონკურსში, სადაც უნდა წარმოგედგინა შენი ქვეყნის კულტურა. არ აქვს მნიშვნელობა რა მხრივ ყოველს ნახატებით, ტანსაცმლის ასე შემდეგ. და შენ რა მხრივ წარმოადგენე? ანუ მე წარმოადგენე მთლიანად ჩემი ანუ ჩემი ქვეყნის კულტურას და ასევე მთლიანი მსოფლიო კულტურა ესე თქვა, იმიტომ რომ იქიდან ჩამოსულები სხვადასხვა ქვეყნიდან წარმოადგენე ცეკვები, ტანის სამოსი და ასე შემდეგ, მე ყველაფერი ერთად გავაერთიანე და წარმოაჩინე ეს ასე თქვა მსოფლიო კულტურას. შენ პროფესიონალურად ეუფლები შემოქმედების ამ დარგს, ხო? და აბოთ აპირებ ხატრობას. დიახ. მგონი. წინასწარ ახლა რა თქმა უნდა, ბოლომდე ჯერ ვერ განსაზღვრა. ბავშვებო, ძალიან დიდი მადლობა მოკლედ მოგზანებისთვის. მადლობა. მადლობის მეტი, არაფერი მეთქვის. მოგაცდინეთ სასწავლო პროცესს და რას უსურვებთ თქვენ სანატოლებს? რა შეგიძლიათ უთხრათ მათ? წარმატებას რა? თვითგანვითარებას. თვითგანვითარებას. რა შედის თვითგანვითარებაში? როგორ შეიძლება თქვენ მოიგო ჯიშონ საკუთარ თავთან და ყოველთვის ბევრი ეცადა და ყველანაირად ეცადენო წინათვეს რა ადამიანებს ყვენ როგორმე იმაზე უკეთესები გახდნენ და აქტიურად ჩაებმა საქართველოში ანუ ზოგადად გახდნენ აქტიური მოქალაქეები რაც არ ამარტო ქვეყნისთვის მათთვისაც ძალიან ხელსაყრელი იქნება. ძალიან დიდი მადლობა, გადასარევი რჩევები იყო, ესეიციან წარმატებულმა მოზარდებმა.